განვითარებას არის საქართველოს და ნატოს ერთობლივი და ერთიანობა, რომელიც ვახსენებ ადამიანმა და ჯერ კიდევ ძალიან დიდი შრომა არის ჯობიან ლექციებს არ ვატარებ აქ ნობას სანამ აქ ვართ ეს გარემოც ისეთ პოლიტიკურ ფუნქციურ და ინდივიდუალურ დაწყებით მაღალი დონიდან ხედა რა არის კორუფცია და რა ვიცით მის შესახებ როგორ ზომავს კორუფციას ოპერამერდაო სკოლაში ნატო სკოლაში ყველა სეგმენტში იყო დღეს თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში ტარდება საპილოტო ღონისძიება უსაფრთხოების სექტორის წარმომადგენლებისთვის კურსი შეეხება კორუფციული რისკების გარემოს და ანტიკორუფციული გარემოს განვითარებას აგრეთვე კეთილსინდისიერი საჯარო მოხელის ინსტიტუტის ჩამოყალიბებას სკოლა არის ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ერთ-ერთი ინიციატივა და მისი განვითარება და ჩამოყალიბება ნატო საქართველოს ერთობლივი პასუხისმგებლობაა და კურსიც ჩამოყალიბდა ნატოსთან ჭიდრო თანამშრომლობით. ეს არის ზუსტად ამ თანამშრომლობის ძალიან პრაქტიკული გამოხატულება. იმედი მაქვს, რომ საინტერესო ჩაივლის კურსი, რადგანაც ძალიან კომპეტენტური ექსპერტები გაუძღვებიან კურსს. აღნიშნული კურსი უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან თითოეულმა სამხედრო მოსამსახურემ თუ თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელმა უნდა გააცნობიოს თუ რა პრობლემები შეიძლება მოყვეს ინსტიტუციურ დონეზე კორუფციის ასე ვთქვათ გავრცელებას თავდაცვის სამინისტროში. ამიტომ უნდა იცოდეს მინიმუმ თეორიულად მაინც თუ როგორ ებრძოლოს მას და როგორ მიიღოს პრევენციული ზომები ამისათვის. უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნო, რომ მოხარული ვარ აქ ყოფნით. ეს პირველი კეთილ სინდისიერების ამაღლების კურსია, რომელიც თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლაში იმართება. კეთილსინდისიერების ამაღლების პროგრამა საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთან ერთად 3 წელზე მეტია ვახორციელებთ. საქართველოს ამ მიმართულებით დიდი პროგრესი განიცადა. 2014 წლიდან საქართველოს კეთილსინდისიერების ამაღლების კუთხით დამოუკიდებლადაც ატარებს კურსებს. კურსი ფართო უსაფრთხოების სექტორის ფარგლებში პირველად იმართება. მანამდე მსგავსი სახის კურსები მხოლოდ თავდაცვის უწყებაში მომუშავე თანამშრომლებისთვის იმართებოდა. ახლა კი სამიზნე ჯგუფის არეალი გავაფართოვეთ. მომავალში ვგეგმავთ, რომ კეთილსინდისიერების ამაღლების კურს თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლამ მთელი რეგიონის მასშტაბით უმასპინძლოს.